მოგესალმებით ყველას, მე ვარ ნანა დაბრუნდაშვილი და ჩვენი დღევანდელი ვებინარის თემაა რუბლოვანი სერვისების სათანადო გამოყენება. Ეს თემა არის მეოთხე კლასის მასალა კომპიუტერული ტექნოლოგიების საგანში და თქვენის ნებართვით მე ვისარგებლებ ელექტრონული საგანმანათლებლო რესურსი School-MSG-ით, რომელიც არის დამხმარე სახელმძღვანელო კომპიუტერული ტექნოლოგიების მასწავლებლებისათვის. Ამასთანავე, რადგან ჩვენს ვებინარს სავარაუდოდ ესწრებიან არამხოლოდ კომპიუტერული ტექნოლოგიების მასწავლებლები, არამედ ესწრებიან მოსწავლეებიც და ასევე დაინტერესდებიან ალბათ მოყვარული ადამიანები, ვინც დაინტერესებულია კომპიუტერული ტექნოლოგიებით, ამიტომ მე დავიწყებ სულ საწყისებიდან. ესე იგი, ჩვენ გადავდივართ School-MSG-ის რესურსზე. Როგორც იცით, ამ რესურსში ჩაშენებულია სამი საგანი და პირველი მათგანი ეს არის კომპიუტერული ტექნოლოგიები. Აქ ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ კლასები, მიავირჩევ მეოთხე კლას, რადგან ჩვენი თემა არის მეოთხე კლასის თემა და ავირჩევ რუბლოვანი სერვისების სათანადო გამოყენებას. ამგვარად ჩვენ გადავედით დღევანდელ თემაზე. დავიწყოთ ამ თემატიკის მიმოხილვა. Ესე იგი, ჩვენ დღევანდელ ვებინარზე უნდა განვიხილოთ რუბლოვანი სერვისების სათანადო გამოყენება და შემდეგ მოსწავლეებს მივცეთ მთავარი დავალება, ეგრეთ წოდებული კომპლექსური დავალება. Rublovan servisebs mostavleebi ukve itsnoben meore klasidan, aseve mesame klasshi tkondat saubari da tandatanobit gavixsenebt aramkholot rublovan sirtses, rublovan servisebs, aramet mat gamoqenebasats gavetsnobit. Manamde chven unda gaviarot ori nabiji imisatvis rom upro meti gaigo gavigot, gaigon mostavleebma da mtavari davalebis shesruleba advilat shezlon, aseve ganvikhilavt savarjishoebs რომლებიც შეამოწმებს ჩვენს ცოდნას რუბლოვანი სერვისების შესახებ. Მოსწავლეებს უკვე აქვთ საკუთარი ანგარიში Office 365-ში და იყენებენ სხვადასხვა აპლიკაციას. Ანუ რადგან ელექტრონული ფოსტა აქვთ, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ აი ამ ელექტრონულ ფოსტაში და ნებისმიერ რუბლოვან სერვისში Office 365-ისა შეუძლიათ გადავიდნენ აპლიკაციების გამშვებ ღილაკზე დაწკაპებით. Სხვადასხვა აპლიკაციაზე თითოეული მათგანი წარმოადგენს სწორედ რუბლოვან სერვის, რუბლოვან მომსახურებას, ანუ ისინი იყენებენ რუბლოვან სივრცეებს, იმისათვის რომ ინფორმაცია გაიცვალოს ერთმანეთ შორის სხვადასხვა კომპიუტერს შორის. Ეს მოსწავლეებისათვის უკვე ნაცნობია, მასთან შეხება ჰქონიათ, ამიტომ მათთვის უცხო არ იქნება, უბრალოდ შეგვიძლია შევახსენოთ რომ არსებობენ არამხოლოდ ერთი ხრუბლოვანი სერვისი, არამედ სხვადასხვა ტიპის სამი. ზოგიერთი მათგანი უკვე შესწავლილი აქვთ, მაგრამ მაგალითად Microsoft Excel-ს სავარაუდოდ ჯერ არ იცნობენ, სამომავლოდ გაიცნობენ და ასევე შესაძლოა ტექსტურ რედაქტორთან მათ შეხება კონდეთ, მაგრამ საფუძვლიანად შემდეგში გაეცნობიან. სამაგიეროდ მოსწავლეები უკვე იცნობენ Microsoft PowerPoint პრეზენტაციას გამოუყენებიათ და ალბათ შეუქმნიათ მასშიც პროგრამები და ამ რუბლოვან სერვისზეც ვისაუბრებთ შემდეგ წუთებში. Გავიხსენებთ რა თქმა უნდა რომელი რუბლოვანი სერვისები გამოუყენებიათ, მათზე ვისაუბრებთ და შეგვიძლია ვისაუბროთ ასევე იმ უპირატესობებზე, რაც გააჩნია რუბლოვან სერვისებს, ეგრეთ წოდებულ ონლაინ სერვისებს, ონლაინ აპლიკაციებს, არაღრუბლოვან სერვისებზე, ეგრეთ წოდებულ დესკტოპის აპლიკაციებზე. Აი მომდენო სავარჯიშოები, ხო, აქ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ რა არის რუბლოვანი სერვისების გამოყენების უპირატესობა. Რა არის მნიშვნელოვანი უპირატესობა რუბლოვანი სერვისების? Ალბათ ის, რომ რუბლოვანი სერვისების საშუალებით ჩვენ შეგვიძლია მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან, იმ შემთხვევაში თუ ინტერნეტით არის უზრუნველყოფილი ჩვენი მოწყობილობა და ინტერნეტზე თუ წვდომა გვაქვს, შეგვიძლია ერთმანეთს დაუკავშიროთ, წვდომა გქონდეს ჩვენს რუბლოვან საცავში განთავსებულ ინფორმაციაზე
Da, ერთმანეთს შეგვიძლია გავუზიაროთ ჩვენი ინფორმაცია, ან გავცვალოთ ურთიერთშორის ინფორმაცია. Ეს არის ყველას დიდი უპირატესობა ღრუბლოვანი სერვისების, და ამასთანავე ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ როდესაც ღრუბლოვანი სერვისებს ვიყენებთ, ამ დროს ნებისმიერი ცვლილება ავტომატურად აისახება მონაცემებზე და ხდება მათი განახლება, რაც მაგალითად დესკტოპში განთავსებული ინფორმაციაზე mașinile არ ხდება, კომპიუტერი ითხოვს ხოლმე დადასტურებას ან პროგრამა და რამდენჯერმე გვიწევს დაფიქრება იმისათვის, ესა თუ ის ინფორმაცია განვაახლოთ, ამ სახით შევინახოთ თუ არა. Მოდით გადავიდეთ ახლა სავარჯიშოებს და განვიხილოთ რამდენიმე სავარჯიშო, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ შევამოწმოთ ჩვენი ცოდნა ღრუბლოვანი სერვისების შესახებ. Acum și găsește trom tcuenga, cât trebuie să dăsmiți sășvaleba, și gizliat aș Q&A rom seria, aș da suat cât trebuie, da, și am de cam cât trebuie gânde filat da, să ceru de șem trăsirat cam da, găvce masă pasuheps. Când avite savardișoare bise gânde filase, ce nu găvte cu trom grublovan sivce și și gizliat faile bise knata, grublovan sivce și și knili faile bise ჩამოტვირთვა შეგვიძლია დესკტოპზე. Აი მაგალითად გამოცდილება უკვე ექნებათ მეოთხე კლასის მოსწავლეებს PowerPoint პრეზენტაციის ონლაინ ვერსიის გამოყენებისა და უკვე შექმნილი პრეზენტაცია მათ შეუძლიათ აი ამ ფუნქციით, დაუნლოუდის ფუნქციით, ანუ ჩამოტვირთვის ფუნქციით შეუძლიათ ჩამოტვირთონ თავის კომპიუტერზე, დესკტოპზე, კომპიუტერის დესკტოპზე. Ასევე მათ შეუძლიათ დესკტოპ აპლიკაციით PowerPoint-ში შექმნილი ფაილი ატვირთონ ღრუბლოვან სივრცეში და ფაქტიურად მასზე შეუძლიათ მუშაობა როგორც ღრუბლოვან სერვისზე. Ანუ მასში შეიტანონ იგივე ცვლილებები, შეუძლიათ ატვირთონ ონლაინ ვერსიად გადააქციონ და იმუშაონ მასზე ჩვეულებრივად. Გავაგრძელოთ ჩვენი სამუშაო. Რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ანუ ჩვენს მიერ შენახული და მოძიებული ინფორმაცია შეიძლება თუ არა ისე შევინახოთ, რომ სხვადასხვა მოწყობილობიდანაც შეგვეძლოს მისი ნახვა. Რა თქმა უნდა, შეგვიძლია იმ შემთხვევაში, თუ ეს იქნება განთავსებული ღრუბლოვან სივრცეში, საიდანაც ცდომა გვექნება, სადაც ცდომა გვექნება სხვადასხვა კომპიუტერიდან. Ახლა რა შეეხება ღრუბლოვან სივრცეს, ეს წინა კლასში უკვე შესწავლილი აქვთ მოსწავლეებს, რა არის იმის შემდეგ, რაც ინტერნეტი განვითარდა, ინტერნეტის განვითარების შემდეგ დაგროვდა უზარმაზარი ცოდნა სხვადასხვა სფეროს შესახებ, ეს ყველაფერი შეგროვდა მონაცემების სახით და ეს მონაცემები განთავსდა სერვერებზე. Da, am სერვერებთან წვდომა კონ აქ სხვადასხვა კომპიუტერებს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მოწყობილობიდან ადამიანებს აქ წვდომა ამ მონაცემებზე და თქვენ ხედავთ აი ამ სერვერების ძალიან დიდ რაოდენობას და ფაქტიურად რადგან ვამბობთ რომ ინფორმაცია მოდის ისეთი სივრციდან რომელიც ჩვენთვის არ არის ხილული, ამიტომ მას დაარქვეს რუბლები, ღრუბლოვანი სივრცე და სინამდვილეში ღრუბლოვანი სივრცე არის განთავსებული ეგრეთ წოდებულ ციფრულ ქალაქში, სადაც არის მოწყობილობები, რომლებზეც განთავსებულია უამრავი სერვერი და ამ სერვერებზე არის განთავსებული ის ინფორმაცია, რომელიც და გაცვლა ხდება კომპიუტერებს შორის. Ჩვენ დღევანდელ ვებინარზე განვიხილავთ როგორ შევქმნათ ჩვენი სივრცე, ჩვენი საქაღალდე ღრუბლოვან სივრცეში, როგორ ატვირთოთ ფაილები მასზე და როგორ ჩამოვტვირთოთ. Თქვენ ხედავთ როგორ ხდება ღრუბლოვან სივრცეზე და სივრცესთან დაკავშირება სხვადასხვა სახის მოწყობილობების საშუალებით. Ფაქტიურად ხდება გლობალური ქსელის ამუშავება და სხვადასხვა მოწყობილობიდან ხდება წვდომა ღრუბლოვან სივრცესთან. Ახლა განვიხილოთ სავარჯიშოები, რომლებიც საშუალებას მოგცემენ ჩვენი ცოდნა შევამოწმოთ, თუ რამდენად კარგად ვიცით
Rublovan servise bisesahed informația ramdenat guaks da gadavidet savarchishoebze. De pirveli shekitva, romeli servisi chegizlia tserilis gakzana da migeba. Ikhla mosavlebi ukve arian da registrirebuli ofis 365-ze, amito mat akt Microsoft-ის posta, ეს Microsoft-ის posta არის Outlook posta, რომელიც ჩვენ უკვე ნახეთ Outlook posta. OneDrive ვთქვით, რომ ეს არის ღრუბლოვანი საცავი და კიდევ დეტალურად განვიხილავთ, სადაც შეგვიძლია ინფორმაციის სხვადასხვა ტიპის ფაილების განთავსება. Ხოლო Svei არის იგივე საპრეზენტაციო პროგრამა, სადაც შეგვიძლია ჩავაშენოთ სხვადასხვა მულტიმედიური საშუალებები და ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია არა მხოლოდ პირდაპირ ჩვენი ცოდნით მოვნიშნოთ, რომ ეს არის სწორი პასუხი Outlook-ი, არამედ შეგვიძლია გამორიცხვის მეთოდითაც დავასკვნათ, რომ წერილის გაგზავნა და მიღება შეგვიძლია Outlook პოსტის საშუალებით. Შევამოწმოთ, ამისათვის უნდა დავაწყოთ დასრულებას. Dar როგორც ხედავთ, სავარჯიშო ჩვენ წარმატებულად შევასრულეთ. Გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. Კომპიუტერის გარდა რომელი მოწყობილობით შეგიძლია ღრუბლოვან სერვისებთან დაკავშირება. Პირველი PlayStation-ი ეს არის სათამაშო მოწყობილობებით შეგვიძლია მას, ანუ სათამაშო მოწყობილობებში ვიყენებთ ხოლმე, მისი მართვა შეგვიძლია PlayStation-ის საშუალებით. Თამაში შეგვიძლია. Smartboard-ი ძირითადად არის გამოყენებული, ინტერნეტი არ ჭირდება, ანუ გლობალური ქსელის გამოყენება არ ჭირდება smartboard-ს და რჩება რა, smartphone-ი, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია დაუკავშირდეთ ღრუბლოვან საცავს. Და ზოგადად ღრუბლოვან სერვისებს. Მოვნიშნოთ smartphone-ი და შევამოწმოთ ჩვენი პასუხი. Სავარჯიშო სწორად შევასრულეთ. Გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. Რომელი პროგრამა არ მიეკუთვნება ღრუბლოვან სერვისებს? Განვიხილოთ აბა რომელი არ მიეკუთვნება. OneDrive-ზე ვისაუბრეთ, რომ ეს არის ღრუბლოვანი საცავი, სავარაუდოდ ის მიეკუთვნება ღრუბლოვან სერვისებს. Ვცდილობ მოსავლის თვალიდან შევხედო ამ სავარჯიშოებს. Შემდეგ, PowerPoint-ი, ამაზეც ვისაუბრეთ, რომ აი აქ ხედავთ ჩვენ აპლიკაციებზე, რომ OneDrive-იც არის Office 365-ის სერვისი, ასევე PowerPoint-იც, სავარაუდოდ ესენი არიან ღრუბლოვანი სერვისები, რაც შეეხება Microsoft Songs-ის, ეს არის აპლიკაცია Microsoft-ისა, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია შევქნათ სიმღერის მუსიკალური აკომპონიმენტი, ან მუსიკალური კომპოზიცია და ღრუბლოვან სერვისებს ის არ მიეკუთვნება, რადგან შეგვიძლია დავაინსტალიროთ ჩვენს კომპიუტერში და ჩვენს კომპიუტერში ლოკალურად გქონდეს მხოლოდ. Amitom ღრუბლოვან სერვისებს არ მიეკუთვნება Microsoft Songs-ის, ამიტომ მოვნიშნავთ ამას. Შესაძლოა ზოგიერთმა თქვენგანმა იფიქროს, რომ ეს პროგრამა არ იციან მოსწავლეებმა და როგორ უნდა მიხვდნენ, რომ ეს არ მიეკუთვნება, არ აქვს შესწავლილი, მაგრამ მოდი აქ კიდევ გავიმეორებ, რომ ჩვენ მოსწავლეებს შეიძლება შევთავაზოთ გამორიცხვის მეთოდის პრინციპიც. Და რომლების დანამდვილებით იციან, რომ მიეკუთვნება ღრუბლოვან სერვისებს, იმათ არ მონიშნავენ და მონიშნავენ იმას, რომელიც არის მესამე, ანუ რომელიც მათთვის უცნობია, მაგრამ სავარაუდოდ დანარჩენი ორი, რადგან მიეკუთვნება ღრუბლოვან სერვისებს, ამიტომ ეს არ მიეკუთვნება ღრუბლოვან სერვისებს. Ამის შემდეგ შესაძლოა აღმოჩნდეს ისეთი მონდომებული და დარწმუნებული ვარ აღმოჩნდებიან დაინტერესებული მოსწავლეები, რომლებიც დაინტერესდებიან ამ აპლიკაციით. Შევლენ დაათვალიერებენ და შესაძლოა დამოუკიდებლად ისწავლონ მისი მოხმარებას და პირიქით მოგდავას ნახეთ მისი გამოყენების მაგალითები. Შევამოწმოთ და გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. Რომელი საძიებო სისტემა იყენებს Office 365-ს?
Ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ ზოგადად Office 365 ეს არის Microsoft-ის კომპანია, Microsoft-ის კუთვნილება, აპლიკაციები, აპლიკაციათა პაკეტი, სისტემა, ზოგადად Google-ის საძიებო სისტემა, Google-ის საძიებო სისტემა მიეკუთვნება კომპანია Google-ს. Yahoo შექმნილია კალიფორნიაში, ამერიკაში, ჩინელი და ამერიკელი პროგრამისტების მიერ. რაც შეეხება Bing-ს, Bing-ი მოსწავლეებისათვის წესით უკვე ნაცნობი უნდა იყოს, რადგან შემიძლია შემოგთავაზოთ, თუ ჩვენ გადავალთ PowerPoint-ის ონლაინ ვერსიაზე. Da tu șeucnit, David Crept, prezentațiis șeknas, anu rublovan servisi rogorc PowerPoint-i se vigenept, magalitat guinda suratis atvirtva, i davac gapep inserts, ami shemdek tu davac gapep surats, suratebis atvirtvisas, programam tavazobs, rom atvirtu an amoțqobilobidan, an mobiluridan, ან OneDrive-ის საცავიდან, ან სტოკის სურათებიდან, სურათების საცავი არის და ასევე შემიძლია მიავტვირთო სურათი Bing-იდან. Bing-ი, დავაწყებ, ეს არის Microsoft-ის საძიებო სისტემა, რომელშიც დალაგებულია სურათები თემების მიხედვით. ჩვენ რაც გვინდა, იმას ავირჩევთ, მაგალითად აქ არის თვითმფრინავები, sportis სახეობები და ასე შემდეგ, შემიძლია ჩავწერო მაგალითად კომპიუტერები და შემომთავაზებს ალბათ კომპიუტერების ნაირ სახეობას. Ეს უკვე ნაცნობია სავარაუდოდ მოსწავლეებისათვის და არ გაუჭირდებათ იმისი გახსენება, რომ Office 365-ის საძიებო სისტემა, ანუ Microsoft-ის საძიებო სისტემა, ზოგადად არის Bing-ი. Შევამოწმოთ და გავაგრძელოთ. Office 365-ის რომელი ინსტრუმენტია ჩაშენებული PowerPoint-ში? Wakelet-ი, OneDrive-ი თუ Sway? Ეს PowerPoint-ის ონლაინ ვერსია გამოვიტანე და აქ თქვენ შეგიძლიათ ისევ განმეორებით მოდით დავაწყებთ inserts. ავიჩევ სურათს მაგალითად და აი თქვენ შეგიძლიათ აქ შეამოწმოთ, ესეც ამასაც ალბათ ყურადღება ექნებათ მოსწავლეებს მიქცეული, თუ არა და თქვენ შეგიძლიათ, ჩვენ შეგვიძლია დამატებით ვაჩვენოთ, რომ იქ სავარჯიშოში ჩამოთვლითაგან მხოლოდ OneDrive-ია. ესე იგი, ჩვენი ფაილების ატვირთვა სავარჯიშოში მოცემულიდან მხოლოდ შეგვიძლია OneDrive-იდან. სავარაუდოდ სწორი პასუხია OneDrive-ი. აქვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ Wakelet-ი ეს არის საიტი, რომელზედაც შეგვიძლია დავრეგისტრირდეთ, იქ ვნახოთ ჩვენი გაკვეთილების გეგმები, გავუზიაროთ ერთმანეთს, ვითანამშრომლოთ არა მხოლოდ მასწავლებლებმა, არამედ მოსწავლეებმაც და ბევრი რესურსის გაზიარება შეგვიძლია ერთმანეთთან, მაგრამ ის არ არის Office 365, ის არ არის PowerPoint-ში ჩაშენებული. ანალოგიურად Sway-ც, როგორც ნახეთ, არ არის ჩაშენებული PowerPoint-ში. შევამოწმოთ ჩვენი პასუხი. ჩვენი პასუხი სწორია. Da gavagrzelot. Ganxiluli magalitebidan albat zogerti informatsia akhali iqo, zogerti informatsia gavixsenet da savaraudot tu siakhle iqo chventvis rame, albat samomavlot shegvizlia rom masze dalfikrtet kidev da gamoviqenot survilis shemtkhovashi. Ეხლა ჩვენ ხშირად გვჭირდება ჩვენი ფაილების მოწესრიგებული შენახვა და მისი დახარისხება. Სწორედ ამის შესაძლებლობას იძლევა OneDrive-ი, ღრუბლოვანი სივრცე, სადაც შეგვიძლია
ავტვირთოთ როგორც სურათები, ასევე ტექსტური ფაილები, ასევე პრეზენტაციები, აუდიო და ვიდეო ფაილები და ყველაფერი ისე დავახარისხოთ, რომ მისი მოხმარება ბევრად უფრო ადვილი იყოს და მოსახერხებელი იყოს. Sanam am კითხვაზე პასუხს გაგცემენ მოსწავლეები, შეგვიძლია კიდევ ერთჯერ ვისაუბროთ რა უპირატესობა აქვს ღრუბლოვან საცავს ფლეშს მეხსიერებაზე ჩაწერილი ინფორმაციისაგან. Მოგეხსენებათ ინფორმაციის შენახვა შეგვიძლია სხვადასხვა სახით, შეგვიძლია ჩვენს კომპიუტერში შევინახოთ ინფორმაცია, შექმნათ აქაღალდეები ან D-დისკზე ან C-დისკზე შეგანათავსოთ ინფორმაცია. Შეგვიძლია გარე მეხსიერება გამოვიყენოთ, მაგალითად დისკები ან გამოვიყენოთ ფლეშ მეხსიერება და ასევე ინფორმაცია განათავსოთ ღრუბლოვან საცავში. Ახლა მათ შორის განსხვავება რა არის? Ორივეც აქვს თავისი უპირატესობა და თავისი ნაკლოვანება. Მაგალითად კომპიუტერში განთავსებული ან ფლეშ მეხსიერებაზე განთავსებული ინფორმაციის უპირატესობა ის არის, რომ თუ ინტერნეტზე წვდომა არ გვაქვს და ინტერნეტის ცუდი ხარისხია, მოწოდების სიჩქარე არ არის ისეთი, რომ კარგად ჩამოვტვირთოთ ფაილები ან ავტვირთოთ მასზე, ეს დაბრკოლება არ იქნება, როცა ინფორმაცია გვაქვს ფლეშ მეხსიერებაზე, მაშინვე შეგვიძლია გამოვიყენოთ, ვისარგებლოთ ამ ინფორმაციით. ეს უპირატესობა აქვს, მაგალითად, გარე მეხსიერებაზე განთავსებული ინფორმაციის გამოყენებას, მაგრამ უპირატესობა ღრუბლოვან სივრცეში განთავსებული ინფორმაციას ის აქვს, ანუ ღრუბლოვან სივრცეს ის აქვს, რომ ჩვენ მასზე წვდომა შეგვიძლია ინტერნეტის ქონის შემთხვევაში, ნებისმიერი მოწყობილობიდან, რომლიდანაც წვდომა შეგვიძლია ღრუბლოვან სივრცეში, ისე რომ არ დაგჭირდება ჩვენი მოწყობილობის წარღება. მაგალითად, მივდივარ სადღაც სხვა ქალაქში და მე აწავიღებ ჩემს კომპიუტერს, იქ ნახავ კომპიუტერს, რომელსაც ინტერნეტის მოწოდება იქნება, შევალ ჩემს ღრუბლოვან საცავში და გამოვიყენებ ჩემს მონაცემებს. Ჩვენ უნდა ვცადოთ ახლა, არ ვცადოთ, უნდა შევქნათ საქაღალდეები OneDrive-ში და ვნახოთ OneDrive-ზე როგორ შეგვიძლია სხვადასხვა ტიპის მოქმედებების, ოპერაციების ჩატარება. ამისათვის მოვიქცეთ შემდეგნაირად, გადავიდეთ OneDrive-ზე. Და აქ მივაქციოთ ყურადღება. Ეს არის ჩემი ღრუბლოვანი საცავი, მასში განთავსებულია ჩემი საქაღალდეები, ჩემი ფაილები, ეს არის ჩემი სივრცე, სადაც განთავსებული მაქვს ყველა ის ფაილი, რომელიც ჩემთვის მნიშვნელოვანია. Ამას ქვია ჩემი ფაილები. Შემდეგი ღილაკი რისინთ არის, რომ ეხლა უახლოეს ხანებში რაცაც ვიყენებ, ისინი არიან გააქტიურებული და ისინი არიან წინაპლანზე წამოსულები. Აქვე შემიძლია დავაწყო shared ღილაკს, რომელიც მიჩვენებს, რომ ესენი ეს ფაილები არის ან ჩემს მიერ სხვასთან გაზიარებული, ან სხვის მიერ ჩემთან გაზიარებული ფაილები. Და ასევე შემიძლია დავაწყო წაშლილი სანაგვე ურნას დავაწყო, რომელშიც გამოჩნდება ჩემს მიერ წაშლილი ფაილები და შემიძლია მათი აღდგენაც. Დაუბრუნდები ისევ ჩემს ფაილებზე, სანამ საქაღალდის ამ შექმნას გადავწყვეტთ ან რომელიმე ფაილის შექმნას გადავწყვეტთ, აქვე გაჩვენებთ, რომ ჩვენ შეგვიძლია საძიებო ველის საშუალებით, ეს search-ს რომ აწერიათ ეს გამადიდებელი შუშა, შეგვიძლია ჩავწეროთ ჩვენთვის საინტერესო საქაღალდის სახელწოდება, მაგალითად ჩავწერ ტესტი. Და ნახეთ, მაშინვე გამოჩნდება ჩემს მიერ შექმნილი ტესტები. Თუ კი სადმე, რამე, აი ამ სიტყვის გამოყენებით საქაღალდესთვის დამირქმევია და შემინახავს. Ასევე შემიძლია ჩავწერო მაგალითად რამე პრეზენტაცია ან ვიდეო.
და ნახეთ რამდენი საქაღალდე მაჩვენა ვიდეო ჩანაწერები და ასე შემდეგ. Ანუ ასე მარტივად შემიძლია მოძებნო ჩემი ფაილები, ფაილების უზარმაზარ საცავში. Გავითვალისწინოთ ისიც, რომ საცავი, ღრუბლოვანი საცავი არ აქვს მხოლოდ Microsoft-ს, ანუ მხოლოდ OneDrive-ი არ არის, ღრუბლოვანი საცავი ასევე გააჩნია Google-ის ღრუბლოვანი საცავი არსებობს, ეს არის Google Drive-ი, რომლიდანაც გადასვლა მარტივად შეგვიძლია Gmail პოსტიდან შევდივართ და Google Drive-ზე შეგვიძლია გადავიდეთ. Ხა ჩვენ ვსარგებლობთ OneDrive-ით, იმიტომ რომ გვაქვს უფასოდ უზარმაზარი სივრცე გამოყოფილი და უპირატესობას ამიტომ ვანიჭებს. Ვანიჭებთ, რაც შეეხება Google Drive-ს, Google Drive-ზე შეზღუდული რაოდენობა გვაქვს მოცემული, შედარებით მცირე, ამიტომ იქ განთავსებული ინფორმაცია სწრაფად ავსებს იმ სივრცეს და იმ რაოდენობით აქაღალდებს და ფაილებს ვერ შევინახავთ, როგორც შეგვიძლია OneDrive-ზე. თუმცა ეს არის მოსწავლეებისთვის და მასწავლებლებისთვის, მაგრამ თუ ჩვენ დავალთ სკოლიდან და აღარ ვიმუშავებთ, ეს შეგვეზღუდება, რა თქმა უნდა, ეს სივრცე და მოგვიწევს ფასის გადახდა იმისათვის, რომ წვდომა ჰქონდეს OneDrive-ის დიდ სივრცესთან. დავიწყოთ საქაღალდის შექმნა. Იმისათვის, რომ ახალი საქაღალდე შევქმნათ, გამოვედით საძიებო ანუ ძიების პროცედურას აღარ ვაკეთებთ და დავიწყოთ ახლა. უნდა დავაწყაროთ Plus News და უკვე ხედავთ სხვადასხვა ტიპის ღრუბლოვან სერვისებს. Ანუ შეგვიძლია შევქმნათ საქაღალდე ღრუბლოვან სივრცეში და ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ Word-ის, Excel-ის, PowerPoint-ის, OneNote-ის ღრუბლოვანი სერვისები, ანუ ამ ტიპის ფაილები შეგვიძლია შევქმნათ. Მოდი შევქმნათ ჩვენ საქაღალდე. დავაქმნებ სახელს, მაგალითად, ჩემი საქაღალდე. Და დავაწყაბებ Relax Create. აი, სადღაც შეიქმნა ეს ჩემი საქაღალდე და აღარ ჩანს. Როგორც ხედავთ, ფაილები აქ დალაგებულია იმის მიხედვით, ინგლისური ასოების მიხედვით, პირველი იწერება ვთქვათ ABCD ამ თანმიმდევრობით. Ამიტომ, რადგან ქართულად დავარქვი სახელწოდება, სადღაც ქვევით ჩაიკარგა ეს ჩემი საქაღალდე. Მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ მინდა, რომ ჩემი საქაღალდე აქვე იყოს და არ დამეკარგოს, მე შემიძლია ის გადავნომრო. Უპირატესობა საქაღალდეების დალაგებისას ღრუბლოვან სივრცეში ენიჭება რიცხვებს. Რიცხვების შემდეგ აი ატყობთ თქვენ რიცხვები წერია, რიცხვები დაწყებული საქაღალდეებია ჯერ. Მერე მოდის ინგლისური ანბანი და სულ ბოლოს მოდის უკვე ქართული ანბანი შექმნილი. Ეხლა მე უბრალოდ წევანდელი გამოვიყენებ და მოძებნი სად არის ეს ჩემი საქაღალდე. Თან გავიმეორებ იმ პროცედურას, რომ თქვენც ნახოთ, როგორ გავიმეოროთ და როგორ მოვძებნოთ. Აი, ეს არის ჩემი ახლა შექმნილი საქაღალდე, როგორც ხედავთ, აქ სამი პატარა ლურჯი ხაზი აქვს, რადგან ეხლა მიმდინარეობს ამაზე მუშაობა და თითოეულ ფაილს წინ აქვს ასეთი რგოლი, მარჯვნივ აქვს სამი წერტილი. აქედანაც და აქედანაც შემიძლია ერთნაირი მოქმედებების შესრულება. მაგალითად, დავაწყაპებ ამ Relax-ს და ხედავთ, მაღლა გამოვიდა ახალი ბრძანებები. აი, ეს rename არის სახელის შეცვლის ბრძანება. შემეძლო ეს არ გამომეყენებინა და აქ სამ წერტილზე დამეწკაბებინა და ნახეთ უკვე მარჯვენა მხარეს გამოვიდა rename, ანუ სახელის შეცვლის ბრძანება. ეხლა მე შემიძლია ამას დავაწერო 1. ასეთნაირად, ანუ თქვათ -1 და შევუცვალე სახელწოდება. Ეხლა თუ ამას განვაახლეთ. Და გადავალ ჩემს ფაილებზე, ეგ წავშლი მაგალითად აღარ მინდა ძებნის ფუნქცია, როგორც ხედავთ, ჩემი საქაღალდე აღარ არის დაკარგული და ამოვიდა მაღლა უკვე.
გავხსნიან საქაღალდეს და მინდა იერარქიული ტიპის საქაღალდეები შევქმნა, ანუ შიგ კიდე ახალი საქაღალდე შევქმნა. ამისათვის დავაწყაპებ ისევ პლუს, ისევ შექმნი ახალ საქაღალდეს, ამას დავარქმევ სურათები. Შევქმნი მეორე საქაღალდეს. Ეს იყოს მაგალითად პრეზენტაციები. Შემიძლია შევქმნა მესამე საქაღალდე, აუდიო, ვიდეო, ფაილები. Ინგლისურად დაწერთ სახელს თუ ქართულად მნიშვნელობა არ აქვს. Შეგიძლიათ როგორც უკვე ნახეთ, რიცხვის დაწერით, ამოიტანოთ მაღლა საძიებო სისტემით, აი ამ საძიებო ვერში გასაღები სიტყვის ჩაწერით, მოძებნოთ მარტივად თქვენი საქაღალდე. Დავბრუნდები ისე ჩემს ფაილებში და როგორც ხედავთ, შევქმენი იერარქიული ტიპის საქაღალდეები. Ერთ ძირითად საქაღალდეში განვათავსეს სხვადასხვა ტიპის საქაღალდეები. Ეხლა მინდა რომ თითოეულ საქაღალდეში განვათავსო ფაილები. Მაგალითად, დავიწყებ სურათები და მოდით ერთ საქაღალდესაც დავამატებ. Ის იყოს ექსები. Გავხსნი აი ამ ტექსტებს და ეს არის ცარიელი ფაილი. Sanam text ავტვირთავ ამაში, ან პირდაპირ შემიძლია ავტვირთო, რატომაც არა. Upload files, files ავტვირთავ, მხოლოდ ერთ files და ეხლა მოვძებნი აქ. Აი მაგალითად, ღრუბლოვანი სერვისებისთვის დღევანდელი დავალებას ავტვირთავ. Აი, ავტვირთე. Mă șemizli a gauxna. Gamoçnda uqo chemi atvirtuli faili. Da mă șemizli ara mkhulod atvirto chemi desktopze gantavsebuli informatsia. Aramet șemizli a akve shevkmna kidets. Ai დავაწყაპე პლუს ნიუს, ავირჩევ Word-ის დოკუმენტს. Სწორედ ეს არის ონლაინ სერვისი Word-ის შექმნის დოკუმენტისა და აქვე შემიძლია წერო მაგალითად რა. ასეთ სახელწოდებ, ასეთი ტექსტი დავწერე, ზუსტად იგივე ფუნქციები გააჩნია ონლაინ ვერსიას, რაც გააჩნია დესკტოპის აპლიკაციასაც. Ამას შენახვა აღარ უნდა, ავტომატურად შეინახება. Ეხლა მე თუ აქედან გამოვალ. Ნახეთ, ოღონდ სახელი არ აქვს, რადგან მისთვის სახელი ჯერ არ დამირქმევია. Თუ გავხსნი, შემიძლია ამ დოკუმენტს სახელიც დავარქვა. Გადავიდეთ შემდეგ ფაილზე. Შემდეგი ფაილი სურათები, სურათების ატვირთვა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ჩვენი კომპიუტერიდან. Აი, მაგალითად, ამას ატვირთავ, ამ სურათს. Შემიძლია გავხსნა აქ კომპლექსურ დავალებასთან დაკავშირებული სურათები მაქვს ეხლა ატვირთული და მოგვიანებით ვნახავთ კომპლექსურ დავალებასაც. Ვაგრძელებთ ავტვირთავ პრეზენტაციას. Open. Და შემდეგ ავტვირთოთ უკვე ვიდეო და აუდიო ფაილები. Აი ეს იყოს აუდიო ფაილი და ხედავთ რომ იტვირთება ერთი ფაილი და იტვირთა უკვე და აქვე ავტვირთავ მეორე ფაილსაც ის იყოს
video file. Video teba cercerobit. Audio file-iც ავტვირთეთ. Და video file-iც ავტვირთეთ. Მას შემდეგ, რაც შევქმენით იერარქიული საქაღალდე და განვათავსეთ მასში ის ფაილები, რომლებიც ჩვენ გვინდოდა, ეხლა გადავდივართ უკვე გაზიარებაზე, ან ჩამოტვირთვაზე. Ატვირთვა შექმნა ვისწავლეთ საქაღალდეებისა, ფაილების ატვირთვა ვისწავლეთ. Ეხლა დაუშვათ ჩამოტვირთვა გვინდა. Მაგალითად, თუ შევალ ვიდეო და აუდიო ფაილებში ან პრეზენტაციებში, შემიძლია ცალკე ჩამოტვირთო, ან შემიძლია ჩამოტვირთო მთლიანი საქაღალდე. Მოდი ცალ-ცალკე განვიხილოთ. Ან ერთიანად განვიხილოთ. Მაგალითად, თუ ერთ ფაილს ჩამოტვირთავთ, თუ მხოლოდ ერთ ფაილს ჩამოტვირთავთ, მოვნიშნავთ ამას და დავაწყებთ downloads. Ახეთ ეს ჩამოიტვირთება ჩემს დესკტოპზე. Და შეინახება ჩემს დესკტოპზე. Მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა მთლიანი საქაღალდის ჩამოტვირთვა, აი მაგალითად მთლიანად თუ მინდა ჩამოტვირთვა, დავაწყებთ downloads და ამ შემთხვევაში ის ჩამოიტვირთება როგორც დაზიპული ფაილი. Რომელსაც მიაქციეთ ყურადღება და მერე მოგვიწევს დაზიპული ფაილის გახსნა ჩვენს დესკტოპზე. Ეხლა უკვე გადავდივართ გაზიარებაზე. Მას შემდეგ, რაც შევქმნით საქაღალდე, ან რა სახელსაც დავარქმევთ, ეს უნდა გავუზიაროთ მაგალითად მასწავლებელს ან ჩვენს მეგობარს. Გასაზიარებლად ისევ იგივე პრინციპით ან ეს ღილაკი უნდა მოვნიშნოთ, ან მარჯვენა მხარეს სამ წერტილზე დავაწყაპოთ. Ორივე შემთხვევაში გამოდის ბრძანებათა ერთობლიობა. Ნახეთ, ბრძანებები არის მაღლაც, ჰორიზონტალურ ველში, ბრძანებათა ველში და აი ამ გამოსულ ფანჯარაშიც. Ჩვენ უნდა ავირჩიოთ ღილაკი შიარ, ამ შემდეგ რაც მოვნიშნავთ, ავირჩიოთ ღილაკი შიარ და ამის შემდეგ ვირჩევთ როგორ გვინდა გაზიარება, ბმულის გადაგზავნა, ბმულის დაკოპირება და ასევე შეგვიძლია წვდომის მართვა. Მოდი ახლა აი აქ ავირჩიოთ შიარ ღილაკი და ნახეთ, ვისაც ეს ბმული მიეწოდება, მას შეეძლება ამ საქაღალდეში განთავსებული ინფორმაციის ნახვა. Can view ნიშნავს ნახვა შეეძლება. Მე შემიძლია აი ეს ვმართო და შემიძლია აი ამ ისარზე დაწკაპები, თავიჩიო can edit, ანუ ვისაც გავუზიარებ ამ ჩემს საქაღალდეს, მას შეეძლება რედაქტირებაც. Და მაგალითად ჩავწერ აი გავუზიარე მაგალითად ჩემს თავს სხვა პოსტით და შემიძლია გადავგზავნა ეს. Და იმ შემთხვევაში თუ შევა პიროვნება ამ საქაღალდეში ვისაც გავუზიარე, მას შეეძლება ამ საქაღალდის რედაქტირება. Ეხლა სავარაუდოდ პოსტაზე უნდა მომივიდე შეტყობინება, რომ მე გამიზიარდა საქაღალდე. Სხვანაირადაც შიარს თუ დავაწყაპებთ, ჩვენ შეგვიძლია მივცეთ უფლება ნახვისა ან რედაქტირებისა, ძირითადად მოსწავლეები ნახვის უფლებას აძლევენ თანატოლებს, თანაკლასელებს, ხოლო რედაქტირების უფლება შეიძლება მივცეთ მასწავლებელს ან სანდო პიროვნებას, რადგან ვისაც რედაქტირების უფლება აქვს, შესაძლოა შემთხვევით წაეშალოს ნამუშევარი და ჭირდება სიფრთხილე ამას.
ჩვენ ასევე მას შემდეგ რაც მივცემთ აი ამ რედაქტირების უფლებას შეგვიძლია დავას გაკოთ აქ დაკოპირებას ბმულისა მოვითხოვოთ ბმული დავაკოპიროთ და გავუზიაროთ ვისაც გვინდა მაგალითად ჩავაგდოთ Teams-ის ჩატში ან სადაც გვინდა გადავუგზავნოთ პოსტაზე რამდენიმე ადამიანს ესეც გაზიარებას განვიხილეთ და გავაგრძელოთ ისევ ჩვენი თემატიკა. Ესე იგი, ჩვენ შევქმნით სხვადასხვა ტიპის ფაილები, ვისწავლეთ საქაღალდეების შექმნა, უძებნა, სხვადასხვა ფაილებისა, გაზიარება, როგორც ნახვის უფლებით, ასევე რედაქტირების უფლებით და განვიხილეთ ასევე ფაილების ჩამოტვირთვა. Ეხლა უკვე დავალებას ვაძლევთ, ნახეთ, დავალება არის ასეთი, შენი კომპიუტერიდან OneDrive-ში ატვირთე ფაილები, პრეზენტაციები და სხვადასხვა სახის საქაღალდეებში განათავსეო და ასე შეიქმნება თქვენი საცავიო. Მოდი ახლა მე შემოგთავაზებთ კომპლექსურ დავალებას, რომელიც შევქმნით დღევანდელი ვებინარისათვის. Ამისათვის მე გაგიზიარებთ. Am files, ხედავთ ალბათ. Ეს არის კომპლექსური დავალება მეოთხე კლასისთვის. Სამის მეცნება არის ინტერნეტი, შემდეგ აქ ჩამოთვლილია მკვიდრი წარმოდგენები და მეოთხე კლასის ქვეცნება. Ეს არის ხრუბლოვანი სერვისების სათანადოდ გამოყენება, ფაილების შექმნა, შენახვა, გაზიარება. Ხოლო კომპლექსური დავალება მდგომარეობს შემდეგში. Შენ უკვე იცი როგორ გამოიყენო ღრუბლოვანი სერვისები ინფორმაციის შესანახად. Შექმნით თქვენი რესურსების საცავი თქვენს ღრუბლოვან სივრცეში OneDrive-ში. Მოიძიეთ ახალი წელს დღესასწაულთან დაკავშირებული თემატიკის საახალწლო ტრადიციები. Ამსახველი ტექსტები, ფოტოსურათები, აუდიო და ვიდეო ჩანაწერები. Ჩაწერეთ ინტერვიუები მშობლებთან, მასწავლებლებთან, როგორც საახალწლო ტრადიციების შესახებ, ასევე მათი მოსაზრებები და შთაბეჭდილებები. Სავარაუდოდ ხედავთ ამ ყველაფერს. Ეს ბატონო როგორც ხედავთ თქვენს ხედავთ ამ ყველაფერს. Ჩაწერეთ ინტერვიუები მშობლებთან, მასწავლებლებთან, როგორც ახალწლო ტრადიციების შესახებ, ასევე მათი მოსაზრებები და შთაბეჭდილებები თქვენი მოძიებული ინფორმაციის შესახებ. OneDrive ღრუბლოვან სივრცეში შექმნით საქაღალდეს ახალწლო ტრადიციები. Ამ საქაღალდეში შექმნით საქაღალდეების სახელწოდებებით ტექსტები და პრეზენტაციები, ფოტოსურათები, აუდიო ჩანაწერები, ვიდეო ჩანაწერები. Შექმნილ საქაღალდეებში განათავსეთ საქაღალდო ტრადიციების შესახებ მოძიებული ინფორმაცია და ვიდეოები. Საქაღალდეს საქაღალდო ტრადიციები გაუზიარეთ მასწავლებელს რედაქტირების უფლებით, ხოლო თანაკლასელს ნახვის უფლებით. Აქვე განთავსებული არის შეფასების კრიტერიუმები, რა უნდა შეეძლოს მოსწავლეს და როგორ უნდა წარმოადგინოს თავისი პრეზენტაცია. Და აი ეს ყველაფერი ასევე ჩვენ განხილული გვაქვს. Აი აქ რომ ესე იგი პრეზენტაციის დროს დავალებაში უნდა ჩანდეს, ან მოსწავლემ უნდა წარმოადგინოს, უნდა ისაუბროს იმის შესახებ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ინფორმაციის ღრუბლოვან საცავში შენახვა, როგორ ატვირთა ფაილი ან საქაღალდე ღრუბლოვან სივრცეში, როგორ გაუზიარა ინფორმაცია თანაკლასელებსა და მასწავლებლებს, ისე რომ უცხოთათვის არ ყოფილიყო ხელმისაწვდომი და როგორ ხდება ინფორმაციის გაზიარება რედაქტორების უფლებით და მის გარეშე. Ან რა საფრთხე შეიძლება შეექმნას მის მიერ გაზიარებულ ინფორმაციას თუ ნებისმიერ ადამიანს ექნება მისი რედაქტირების საშუალება. Რა თქმა უნდა, რაც დავალებაში არ გამოჩნდება, მასზე შეუძლია მოსწავლემი საუბროს, რაც დავალებაში ჩანს, იმას ფაქტობრივად მასწავლებელი დაინახავს, რისი პაკეტები შეძლო მოსწავლემ და
risi vera. Picrop dhevandel webinarze ragat siakhleebits khonda da mustavleebisatvisat zainteresu ikneboda dhevandeli webinari. Dartsmlebuli var ar gagichirdebat davalebebis shesruleba. Da tsarmatebebs gisurvebt. Tu kitkhvebi gakt, shegizliat dazerot kitkhvebis velshi. Me velodebi tkuengan kitkhvebs. Ეს კითხები შეგიძლიათ გააქტიუროთ Q&A აი მაღლა რაც არის კითხვის ნიშანი, რასაც აწერია მაღლა ისველი და შეგიძლიათ დაწეროთ კითხვები. ჯეჯრობით კითხვები არ ჩანს. Დიდი მადლობა ყურადღებისათვის. Აღნიშნული ვებინარი განთავსდება მინიმუმ ჩემს YouTube არხზე, მაინც განვათავსებ და თქვენ ცდომა გექნებათ ამაზე. Mă duc la curat, trebuie să atuiesc, dar mă trebuie să